Comunicatori. ჯგუფ Pink Floyd-ის ყოფილი წევრის Syd Barrett-ის შესახებ დოკუმენტურ ფილმს გადაიღებენ, რომლის პრემიერაც მიმდინარე წლის ბოლომდე გაიმართება. მასალაზე რეჟისორი როდი ბოგავა მუშაობს. მისი თქმით, მუსიკოსის ცხოვრებისა და შემოქმედების ისეთ მომენტებს გააშუქებს, რომლებიც ნაკლებადაა ცნობილი საზოგადოებისათვის. ფილმში გამოყენებული იქნება ჯგუფ Pink Floyd-ის სხვა წევრების ინტერვიუებიც. ისინი გარდაცვლილ კოლეგაზე ისაუბრებენ და წარსულს გაიხსენებენ. დოკუმენტური პროექტის სახელწოდება Have You Got It? ასე ერქვა Syd Barrett-ის მიერ დაწერილ სიმღერას, რომელიც არასდროს გამოცემულა. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მუსიკალური ფესტივალის სახელად Governors Ball წელს 5-დან 7 ივნისის ჩათვლით გაიმართა. იგი ყოველწლიურად ტრადიციულად ნიუ-იორკში, რენდელის კუნძულზე ტარდება. ფესტივალის სტუმრებს მხოლოდ 3 დღე მასპინძლობს და ის ყველა გემოვნების მსმენელზეა გათვლილი. გასულ წლებში აქ ისეთი არტისტები მონაწილეობდნენ, როგორებიც არიან: ერიკა ბადუ, ფანტოგრამი, კეინი ვესტი, ჯეკ უაიტი და სხვები. 2015 წლის ფესტივალის ეგრეთ წოდებული ჰედლაინერები ბიორკი, სენტ ვინსენტი, ლანა დელ რეი, My Morning Jacket, The Black Keys და კიდევ სხვა მრავალი მუსიკოსები იყვნენ. ფესტივალის სრული 3-დღიანი აბონემენტის ფასი $215-დან იწყება. კომპანია Ford-მა დასაკეცი ელექტროველოსიპედის კონცეფცია წარმოადგინა, რომელსაც Mode Flex ჰქვია. Mode Flex-ი მფლობელის smartphone-თან სინქრონიზირდება, ხოლო სპეციალური პროგრამა ადგენს მარშრუტს და მომხმარებელს აწვდის ინფორმაციას ამინდის პროგნოზის შესახებ. ფუნქცია Knows Where Mode კი მომხმარებლის გულის რიტმს აკონტროლებს, რომლის აჩქარების შემთხვევაშიც ელექტროველოსიპედი ავტომატურად რთავს ელექტროძრავას. თუ ველოსიპედისტის გადასწრებას ავტომობილი აპირებს, საჭე ვიბრირებას იწყებს. ის იმ შემთხვევაშიც რეაგირებს, როცა გზაზე ორმოებს აფიქსირებს. კომპანია Ford-ი ჭკვიანი ელექტროველოსიპედის გამოშვებას მომავალ წელს აპირებს. Comunicatori.